გამარჯობათ. ამიტომ განვიხილეთ გორი მალავიდა კომ. როგორი ლექსია სხვა პროგრამის გამოცდაში როგორც კატეგორია ასევე Windows, Mac, Android, iPhone, ვებ აპლიკაციები, Linux, ბლოკი და შემდეგ. ქაშინ ასევე ნების ხარჯიც საუბრობთ მაგალითად ინგლისური. და უჭირთ ნებისმიერი პროგრამა, უჭირთ კატეგორია, კატეგორიის მიხედვით, არჩევთ ნებისმიერს. აგარ გავუჭირთ მაგალითად ეს ვინდარი. Сейчас, когда вот мы с концерт гординой копсу сосвехлеги там будет. Сейчас, когда мы сейчас нас уколимать.